მისი სუ ნაციონალიზმის მისი გამოდის ყველაფერი და ესენი რო რუსთავიორი რო ურევს ყველაფერსა ესეც ხო ჩვენ კარგად ვიცით ამაზე მეტი პასუხი რა გვიდა სუ ყველაფერს აკეთებ იმიტომ რომ აი დაიროს ქვეყანა და ეგრე არ მოხდება მაგათი მათი არ წავა არ უნდა შეგინოს ისე უნდა გალანძოს ხო სულია გადაც რა ვიცი ძალიან ცუდი ქცევა ადამიანს ესე მიმართავდე ჩვენ საქართველოს ერი ცოტა ისეთი ვართ რომ მესმის რაღაცა მოხდა იყო ესეთი რაღაცები მაგრამ ვიღაცას ესე მიმართო და თან იმათ მიცვალებულებზე ისე ილაპარაკო ძალიან ცუდი საქციელია რა და ვფიქრობ რასაც აკეთებენ ძალიან მართებულია ეს ჩვენი ხალხი ანუ მოსახლეობის პროტესტი. აა კი, რუსთავიორთან ასეც შეიკრიბნენ, ნუ თვალი ოდნა მოუკარია, ხა ისე არ მქონდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მართლები არიან და უნდა დაიხუროს რუსთავიორი. რა არ მიმაჩნია სულად. იმანაც იმუშაოს, იმანაც, მხოლოდ აი ესეთი რამე უნდა გააშუქოს, როგორც ხალხი მოითხოვს. სხვა რა ვიცი. იბა დახურას არ ვეთანხმები. ნამდვილად, ყველა ადამიანსა გამოხატვის უფლება თავისუფლად. უნდა ჯდებოდეს ფარგლებში, ეგ არ ვიცი, ეგ რა იყო, საშინელები. გინემოგიერეს თავობა საერთოდ მოსაწყვეტი მოსაშურებელი არის. გინებაზე მეც არ აკეთებენ პარლამენტში. არის კანონი, სამართალი. ეს ის უკან ვარაზოს არ აყოფა. სამართას ვერ იყო. ეგ ისტორია. ისტორია ეგა. თვითონ რეაქციაზე რას ფიქრობ ხალხის რეაქცია? რეაქციაზე რას ფიქრობ და ეხლა არ უნდა გეეკეთებინათ, მაგრამ რახან გააკეთა ეხლა რუაგინებ რა რა გამოვა. იმიტომ რა წავა და გაიყვანჟარებსა.